Ამდგომარეობაში უნიკალური ფრესკები და მხატვრობა ყინწვისის მონასტერში. Ადგილზე მისულ მედიას სასულიერო პირები აგრესიით დახვდნენ. Სპეციალისტები კულტურის სამინისტროსგან დაუყოვნებლივ რეაგირებას მოითხოვენ. წმინდა ნიკოლოზის ტაძარში წვიმის წყალი ჩადის და ფრესკებს აზიანებს. Კულტურული მემკვიდრეობის კიდევ ერთი ძეგლი საფრთხეშია, წულუკიანი კი ამდრომდე დუმილს არჩევს. მეთორმეტე საუკუნის და მეცამეტე საუკუნის დასაწყისით დათარიღებული ყინწვისის მონასტრის უნიკალური მხატვრობა საფრთხეშია. Კულტურული ძეგლის დაზიანების სანახავად ჩასულ ფორმულას გადამღებ ჯგუფს ყინწვისში სასულიერო პირები აგრესიულად დახვდნენ და თითქმის არც ერთ კითხვას არ უპასუხეს. Არადა ეკლესიის უნიკალური მოხატულობის დაზიანებული ფრაგმენტები შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს. Interviews არ გამოდის. Მამაო, ნახეთ, კითხვა გვაქვს ჩვენ ტაძარში, როგორც ვიცით, წყალი ჩამოდის. Რა არის მიზეზი? Ის გამოდის. ისტორიული ფრესკები ნადგურდებაო, მამაო. Tu da. Არ გამიღო და გაწოდოთ. Გაძიე გაჩო მაგას. Არ ცნობეთ კულტურის სამინისტროს. Mă interviu să argaze, dar asta mă nevetă. Aparate, bitatul, da, nahe, s-a ceamulit, ali s-a dat, aparate, nu așa cu de rar. Dar aparate, troca, da, mi-o tra problem. Ar fi, da, facem, da, bara, gil, da, na, na, ti s-a și gutul za la ce, s-a romelit, n-a gurde, da, o curat de bobis, da, mă. Ra n-a gurde, bă, gaci. Gaci, da, tu, aparate, da, adi, da, nahe, gaci. Sunt provocatori. Pere, bi-ar gada, mi-e cu engi, da, tu, provocatori. Sunt provocatori. Ra gaci, ai probleme, sunt să vorbim. Ce vreau să provocatori? Mama, ინცვისის ტაძრის მოხატულობის მდგომარეობის ამსახველი ფოტო დოკუმენტაცია საკუთარ Facebook-ზე ხელოვნებად ცოდნე ნიკოლოს ვაჩეიშვილმა გაავრცელა. Კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ყოფილი ხელმძღვანელი სავარაუდო ახალ დანაკარგებზე მიუთითებს და კულტურის სამინისტროს სასწრაფო რეაგირებისკენ მოუწოდებს. წმინდა ნიკოლოს ეკლესიის ინტერიერში რაღაც ხდება, იმიტომ რომ იქ მე მომეჩვენა რომ ლაქები მომატებულია, ვინც ბოლოხანებში ყინცვისი მოინახულა ის ადამიანებიც ამბობენ რომ სახურავიდან ჩადის წყალი, კულტურის სამინისტროს მე მიუმართე გუშინ ჩემი სოციალური ქსელის მეშვეობით, რომ სასტრაფო ჯგუფი ჩავიდეს ყინცვისში, გაზომონტენიანობა ზოგადიც და კონკრეტული ლოკალური ადგილების და თუ ოდნავ მაინც ეჭვი არის და იქ აგურის ეკლესია და ის იქნება სამწუხაროდ ძალიან სტრაფად რეაგირებას გამოაჩენს ის სიშველეს, უნდა გაინძრნენ და გააკეთონ. Წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძარში, რომელიც თუნუქითაა გადახურული, სახურავიდან სავარაუდოდ წყალი ჟონავს და უძველეს მხატვრობას აზიანებს. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ ძეგლზე გადაუდებელი და სასწრაფო ტექნოლოგიურად ადაპტირებული მუდმივი მონიტორინგია ჩასატარებელი. მონიტორინგის შემთხვევაში დანაკარგები უკეთ გამოჩნდება და ასევე შესაძლებელია დადგენა რამდენად დატენიანდა კედელი. Restauratorii Tatu Gagoșițe, რომელიც ყინწვისის მონასტერში წლების წინ მუშაობდა, ამბობს, რომ მხოლოდ თვალი დათვალიერება არ კმარა და ძეგლს მუდმივი დაკვირვება სჭირდება. Შეუძლებელია გარკვევა თვალით ესე ქვეიდან, თქვა ახალია, ძველია, თქვა დარჩენილი ლაქა, ადრინდელი, თქვა სისველის, იმიტომ რომ სისველე რო გამოდის ხოლმე კეთ ბათქაში ის ლაქათ მე რჩება. ისე რომ მაგაზე მონიტორინგი ეს აუცილებელია. Მე არამის არავითარ მოლოდინი, იმიტომ რომ ფაქტიურად მხატვრობის რესტავრაცია გაუქმებულია საქართველოში. Мама სად მუშაობთ? Арсат. Арвიცი, აი უნდა ეკითხოთ იმას კულტურის მინისტრს. Წინ ნალექიანი ამინდები და ცივი ზამთარია. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ საჭიროების შემთხვევაში ტაძარში ხარაჩოც უნდა დაიდგას და ძეგლის მდგომარეობა რაც შეიძლება დროულად შეფასდეს.